მთავარი საქართველო ერთადერთი ქვეყანაა ევრაზიის კონტინენტზე, სადაც შიმშილობა ოფიციალურად აფრიკის კონტინენტი და საქართველო. ეს ყველაფერი იმის გამო ხდება, რომ მოსახლეობის 3% ჭამს 97%-ის კუთვნილს. ამიტომ კონსტიტუციაში უნდა ჩაიწეროს სამუშაოს უფლება, უნდა ჩაიწეროს უმაღლესი განათლების უფასოდ მიღების უფლება, უნდა ჩაიწეროს ჯანდაცვის ბიუჯეტის ხარჯზე მიღების უფლება, უნდა ჩაიწეროს მიწის არ გაყიდვის ნორმა და მიწის გაყიდვის აკრძალვა კონსტიტუციაში. უნდა ჩაიწეროს სოხუმი საქართველოს ერთიანი საქართველოს დედაქალაქად. სხვა შემთხვევაში ჩვენ აფხაზეთს დავკარგავთ აუცილებლად. უნდა ჩაიწეროს ცხინვალი საპარლამენტო დედაქალაქად. სხვა შემთხვევაში ჩვენ ცხინვალს დავკარგავთ. ამიტომ საჩქაროა პროცესები, ისტორია ჩვენ არ დაგველოდება, ისტორიას ჩვენ უნდა დავეწიოთ და უნდა გავუსწროთ კიდევაც. ჩვენ ამის შანსი და ამის სულიერი და ამის ისტორიული ძალა გვაქვს. წარმატებები თქვენ ბატონო შალვა, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ეს იყო შალვა ნათელაშვილი, ლეიბორისტების ლიდერი. ახლა კი გადავდივარ პატრიოტთა ალიანსის ლიდერთან, პარლამენტის ვიცე-სპიკერი.